ბატონო. რაო ძმაო ნიკოლოზ, როგორ ხარ დაიყენე? დავიღალე ძალიან ოღონდ მართლა. აბა რა მოგვიეგო. არა შას ხო. ხო, მაგრამ ცოტა გაამხნევე შენი ისინი რაღაც თანამშრომლები, იმიტომ რაღაცა ის ამხნევებულები არიან, პროსტო დაბნეულები არიან, ისე ვერ გაიგეს დღეს იქ იჯდა ყველა და გამოყლევდნენ ისეთ იქნა იმ ტიპმა რა და აბა რას იზამდი ახლა, შემდეგ იმაზე მიიღებს გადაწყვეტილებას. არა, გადაწყვეტილებას მიიღებს, ნუ მთავარია რას იზამს ეს აღსრულების ნაწილის ეშინია ყველას და იმედია, ხო, რა ვიცი, ნახოთ, აი იმედი აღარაფრის არ არის, მიიღებს ერთმნიშვნელოვნად. ეგრე ერთმნიშვნელოვნად. საერთოდ ჯერ და მერე როგორ წარმოგიდგენია? უნდა წახვიდეთ რევოლუციურ სცენაზე და მოუწოდეთ ხალხს დაცვის უნდა გამაგდეთ, უნდა ბარიკადები გააკეთოთ, ბარიკადები ოღონდ და არა რაღაცა ესე, იმი საბარიკაძიროაც ბოლომდე მოიბარაკოთ წყალი ისა და პროსტო ჩვეულებრივად უნდა იყოს მრავალკვირიანი სტენდ-ოფი. ეს არ უნდა იყოს შორები, უნდა გარშემო დაამწკნოთ დიდი ბარიკადები. უნდა მოიხევეთ დაიწყოთ ამის მომზადება, რკინები ისინი მიიტანოთ, დააწყოთ. ესე აი პროსტო ჩვეულებრივ ციხესიმაგრე უნდა გააკეთოთ. მესმის. გარშემო რამდენიმე ფხანი დაცვის ხაზი, კარვები, ისა, ეგ არის ერთადერთი გზა. მაგრამ გზა სხვა არ არსებობს. ის კონცერტი აუცილებლად უნდა მოაწყოთ და ასე. იასნა. კაი, გავიგე. ფიზიკური უკრეპლენები გააკეთე რა, იმინა პროსტო მაგ სპეციალისტებიც არსებობენ, რომ ძალიან ძნელი იყოს გახსნა რა. რამდენი ბარიერი, მერე ბევრი რკინის კონსტრუქცია, მერე სასაფლს უნდა აშენებთ. ეხლა უნდა დაიწყოთ შენება. რა, მივხედავ ხო არ მინდა წინა შემთხვევაში პროსტო ერთ მნიშვნელოვნად უნდა მიხედო. შემდეგ ის სცენარი იქნება აღება და 22-ში შემოსვლა იმით და აღება. ეს აღება არ უნდა დავუშვათ 1500 2000 კაცი ჩვეულებრივად ყოველთვის ვიშოვეთ რომ გამაგრონ. უნდა გამაგრდეთ, როგორც კი გამაგდებთ ერთი კვირა, ვსო ძალიან გაუჯირდებათ. ხო, ნუ პროსტო მე შემოსავალში გამიჭირდება, მაგრამ ნუ მაშინ დამეხმარეს. რა შემოსავალი შორტო, ჩვეულებრივ რევოლუცია ომია. ხო, ნუ რა შემოსავალი ჯერა ეხლა ეს ხალხი, ხელფას რაღაც ხო უნდა საჭმელი ხო უნდა ჭამონ. ეს მაგე ხო, მაგრამ ეხლა აქ არის საუბარი კვირაზე და ანუ შენ ფიქრობ რომ ეგეთ რაზვერსკა იქნება ორ კვირაში? ერთმნიშვნელოვნად. ოკეი. და რა მაინტერესებს და ეს რა ქვია კონცერტი 23-ში სად არის რა ადგილზე? თავისუფლების მოედანში. ხო და 22-ში ეგენი აპირებენ მიღებას, ეგ არ დაუშვებს კონცერტს 23 22-ში და მერე აპირებენ 22-შივე შემოვარდნას. ამიტომ 22-ში უნდა იყოს გარშემო კონსტრუქციები და ის კონცერტი მაინც უნდა იყოს და იქ უნდა იყოს ხალხი, აქ უნდა იყოს ხალხი. ესე რა, ეს არის კონცეფტი. უნდა უცხოელს ამბობ. ისტერიკაში ხო სტეიდეპი გააკეთებს სტეიტმენტს, როგორც გვითხრეს. ელჩებს შევხვდები ხვალდაზე და მაგას იცი რა. არიან ისტერიკაში, მაგრამ რა ხელი რა. რა უნდა? არა, უნდა ქნა ხო მაგათ შეუძლია, რამე შეუძლია თქმა. მაგრამ მე მგონი ხო გეუბნები, აუცილებლად გამოვყალიბდი მაგ სცენაზე, იშოვეთ ბაივიკები, რომელიც დაიცავენ. რომ საბოლოო ჯამში ეს სროლით დამთავრდება აუცილებლად. ეგრეა უქნა რომ კარგი რა დამილაგდება ეხლა პროსტო გონებაში დღეს ღამე რომ გამოვიძინებ და ხვალ დილიდან მივხედავ რა. კაი. კაი, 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 აქედან.